მოგესალმები, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ეს არის ორქიდეომანია YouTube-ზე. თქვენთან არის ხათუნა და ჩვენ დღეს ვისაუბრებთ საკმაოდ მტკივნეულ და პრობლემატურ თემაზე. და ეს თემა მტკივნეული და პრობლემატური არა მხოლოდ ორქიდეომანებისათვის, არამედ ზოგადად ყველა იმ ადამიანისათვის, ვისაც მცენარე აქვს სახლში. დღეს მინდა რამოდენიმე თემა შევეხო, გამოცდილების გაზიარება იქნება, რა თქმა უნდა, თუ როგორ უნდა მოვიქცეთ, თუ ჩვენი მცენარეების დატოვება გვიწევს საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდის მანძილზე, ზაფხულის ხვად და ცხელ მშრალ და გაუსაძლის სეზონზე, და ის თემები, რომელსაც შევეხები, სასარგებლო იქნება არა მხოლოდ ორქიდეომანებისათვის, არამედ მცენარეების მოყვარულთათვისაც. მაშასე დავიწყეთ, ჩემო მეგობრებო, როგორ მოვიქცეთ, როდესაც ჩვენი მცენარეების დატოვება გვიწევს ზაფხულში საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდის მანძილზე. სანამ ჩევალდარიგებებისა და დამოძღვრის ნაწილზე გადავალთ, მეგობრებო, აუცილებლად ეწვიეთ ქართულენოვან საიტს ყვავილებიჯი, რადგან ეს აუცილებელია, რომ ვიცოდეთ, როგორი მცენარეები გვაქვს სახლში და რა თქმა უნდა არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა. ქვედა მარჯვენა კუთხეში ნახეთ რა ფერია სიტყვა subscribe, თუ წითელია, მაშინ დააჭირეთ ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ მხოლოდ ერთხელ და ეს არხი თქვენია და თქვენ მიიღებთ ავტომატურად ინფორმაციას ვიდეოების ატვირთვისა და განახლების შესახებ. მაშასე ვთქვი, რომ აუცილებელია გავეცნოთ ჩვენი მცენარეების თავისებურებებს. რაღაც რჩევებს, რა თქმა უნდა, გაგინაწილებთ, ზოგად რჩევებს, და განსაკუთრებული აქცენტი იქნება ორქიდეებზე. თქვენ ახლა ულამაზეს ფოთლიან ბეგონიებს ხედავთ, ეს ჩემი ბეგონიების კუთხეა და ვიცი, რომ ბეგონიებს ასეთი სინათლე უნდათ, ასეთი ტენიანობა, ასეთი ნიადაგი და შესაბამისად, როგორ ვიქცევი, ყველა მცენარეს გარდა კაქტუსებისა, სუკულენტებისა და მსგავსი სიცხის მოყვარული მცენარებისა სჭირდებათ გარკვეული ტენიანობა. რა თქმა უნდა, როდესაც ვტოვებ მათ ხანგრძლივი პერიოდის მანძილზე, ვრწყავ, ნოყიერად ვრწყავ საღამოს, რომ მცენარე მოახდინოს ტენისაღება და კარგი იქნება, თუ აი აქ დაბლა დაუტოვებთ ჩვენ წყალს. მაგრამ ეს მეთოდი გამართლებულია იმ შემთხვევაში, თუ მცენარეს აქვს კარგი დრენაჟი. როდესაც მცენარეს კარგი დრენაჟი არ აქვს, შეიძლება წყლის დატოვებამ გამოიწვიოს გაფუჭება, ფესვების გადახურება, რადგან ტემპერატურა მაღალია, წყალი ცხელდება ჭურჭელში და ეს ყოველთვის არის პრობლემა. და რა თქმა უნდა, ვდებთ ახლო-მახლო ფართო პირიან ჭურჭელს, წყლით სავსეს, რომ კარგი იყოს იქიდან აორთქლება. მაქსიმალურად ფართო პირიანი ჭურჭელი უნდა იყოს და თუ შესაძლებელი იქნება, გადასარევია მცენარეების დასმა ასევე ფართო პირიან ჭურჭელზე, კენჭებზე, როგორც ვამბობ ხოლმე, და ისე, რომ ჭურჭელში იყოს საკმაოდ რაოდენობის წყალი დასხმული. მაგრამ ოდნავ განსხვავებული თემები სჭირდება ორქიდეებს და შემდეგი კადრები უკვე ორქიდეების შესახებ იქნება. ყვავილების მოყვარულებმა, ფლორისტებმა ვიცით, რომ იდეალური ვარიანტია დავსვათ ჩვენი მცენარეები ფითილზე. მაგრამ ზოგჯერ, როდესაც ეს მცენარეები მთელი სახლის პერიმეტრზე არიან გაბნეულები, უბრალოდ ფითილი ვერ გამოვა და ჩემ შემთხვევაში და უმეტეს შემთხვევაში ასე ხდება ხოლმე, რადგან სხვადასხვა მცენარეებს სხვადასხვა სინათლის და სითბოს რეჟიმი სჭირდებათ და შესაბამისად მორგებული ყავს გარემოსთან. დღეს რაღაც რამოდენიმე სიტყვა ვთქვი ზოგადად სხვა მცენარეებზე, ის ერთიანია ყველა სხვა მცენარეებისათვის, მაგრამ ორქიდეებს ოდნავ განსხვავებული თემა სჭირდებათ, რადგან მათთვის მნიშვნელოვანია ჰაერში იყოს მაღალი ტენიანობა. დღეს ორ ტიპად დავყოფ ჩემ ორქიდეებს, ბულბოსნები და ფსეულბოლ ბულბოსნები, ახლა მათზე ვილაპარაკებ, ხოლო მომდევნო ფრაგმენტში ვისაუბრებ ფალენოფსისებზე. ახლა ეკრანზე ჩანს ორი განსხვავებული ორქიდეა, აბსოლუტურად განსხვავებული, დენდრობიუმ ნობილე და ჩემი მხცოვანი ონციდიუმი, ყველაზე ჩემი ცოვანი ორქიდეა, რომელიც ძალიან მიყვარს, ეს ჩემი პირველი ორქიდეა. და როგორც ხედავთ, ისინი სხედან კაშპოებში. და ეს არის ასე თუ ისე ორქიდეებისათვის და სხვა მცენარეებისთვისაც აპრობილებული მეთოდი, თავისი სახელი აქვს, მაგრამ მე ახლა არ ვსაუბრობ ამ მეთოდზე ზოგადად, არამედ ვსაუბრობ, როგორ შეიძლება ამ მეთოდის გამოყენება ზაფხულისათვის. ყველა ჩემი ფსევდო ბულბიანი თუ ბულბიანი
ორქიდეა მე ხა შეგნებულად არ ხმარობ სპეციალურ ტერმინს, გადავიყვანე კაშპოზე. უმეტესი შემთხვევა უბრალოდ რომელიც ქოთნებში მაქვს და როგორც ხედავთ ორი განსხვავებული კაშპოა, ერთი მჭიდროდ არის მიჯრილი ქოთანთან დენდრობიუმ ნობილესი და ონციდიუმის არის დიდი და არის გარკვეული დაშორება ქოთანსა და კაშპოს კედლებს შორის. ამოცანა გვეკითხება, რომელი უმჯობესია? და ზოგადად ვიტყვი, ასეთი ამოცანის დასმა არის საკმაოდ კორექტული თემა. კაშპოებს აქვს გარკვეული პრობლემა. თუ თქვენ ჩემი ძველი ვიდეოები, 2 წლის წინანდელი ვიდეოები გაქვთ ნახი, ნახავთით, რომ თითქმის ყველა ორქიდეა მედგა კაშპოში, მაგრამ ეხლა ფალენოფსისები მე კაშპოებში აღარ მაქვს და რატომ? იმიტომ რომ ამ კაშპოს უპირატესობა ის არის, რომ დაბლა შეგვიძლია დავტოვოთ, აი ამ დონებდე წყალი და ეს წყალი იწყებს აორთქლებას, ამ აორთქლება მცენარის გარშემო ქმნის ტენიანობას პლუს ამას და ჩვენ ვიცით რომ ეს არის საკმაოდ დრენაჟირებული დასრულებული ქოთნები და ხდება აორთქლის შეწოვა ფესვების მიერ ქვემოდან. ეს მეთოდი ჩემ შემთხვევაში გაცილებით ეფექტური აღმოჩნდა აი ესეთი ტიპის ორქიდეებისათვის და ნაკლებად ეფექტური ფალენოფსისებისთვის, და რატომ? მათი ფესვების სისტემა და მორწყვის სისტემა არის განსხვავებული. ფალენოფსისებში გამოიწვია გარკვეული პრობლემები, იმიტომ რომ აი ეს წყალი ზაფხულის მაღალ ტემპერატურაზე ცხელდება და შესაბამისად თუ ჩვენი ფალენოფსისები გვაქვს ჩადგმული ასეთ პირობებში, ცხელი ორთქლი იწყებს ამოსვლას ზემოთ და შეიძლება ძალიან მაღალი ალბათობით მოგვიხარშოს ფესვები. ასე რომ თუ ჩვენს ოთახში მაღალი ტემპერატურა, ეს მეთოდი შეიძლება არც კი გამოგვადგეს, ოღონდ ფალენოფსისებისათვის გაზომეთ ჩემო მეგობრებო ტემპერატურა. გაზომეთ ტემპერატურა და გაზომეთ ტენიანობა. ეს არის აუცილებელი. კითხვა დავსვი, რომელი კაშპო ჯობია? მეგობრებო, აი ეს კაშპო არის უკეთესი და რატომ? იმიტომ რომ როდესაც ტემპერატურა აიწევს და წყალი გაცხელდება, აი ლამის გაცხელდება და იწყებს აორთქლებას, აი ეს სივრცე საშუალებას იძლევა, რომ ეს ცხელი ორთქლი ამოვიდეს ზემოდან, გაგრილდეს შესაბამისად მცენარე, პლუს ეს სივრცე საშუალებას იძლევა, რომ დაიჭიროს უფრო დაბალი ტემპერატურა ატმოსფეროსა და ქოთან შორის და შესაბამისად თუ შესაძლებლობა გვექნება, რომ ჩვენი ორქიდეები ჩავდოთ დიდ კაშპოებში, არის უკეთესი. ამიტომ მე თქვენთან ერთად ესეც მოიქცევი. მაქვს კაშპო სარეზერვო და რა კი ზაფხულისათვის მემზადები და რა კი ვაპირებ ჩემი ორქიდეების დატოვებას არც თუ ისე მოკლე პერიოდით, ყველა ჩემს კაშპოიან ორქიდეას გადმოვიტან დიდ კაშპოში, ხო თქვენთან ერთად გადმოვიტან დენდრობიუმ ნობილეს და დავტოვებ ასე, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში შევამცირებ ქოთნის გადახურების საფრთხეს და პლუს ამას ტენიანობა იქნება მაღალი სცენარის გარშემო და პლუს ამას ასე დამკვარად ორთქლი ქვემოდან მორწყავს და ატენიანებს გრუნტს და ეს უფრო უკეთესია ვიდრე მაგალითად ხშირი მორწყვა, რადგან ჩვენ ვიცით რომ თუ ჩვენ ბულბოსნებს ზაფხულში და ზოგადად მოსვენების პერიოდში ყვავილობამდე ხშირად ვწყავთ, იმათ შეიძლება გადაგვიწყვიტონ ესეთი რამ, რომ აღარც კი იყვავილო. ამიტომ ვიცით რომ მოსვენების პერიოდში და ვეგეტაციის აქტიური ვეგეტაციის დაწყებამდე უნდა შევამციროთ ჩვენი ბულბოსნების და ფსევდობულბოსნების მორწყვა იმისათვის, რომ შემდეგ დიდი და ხორციანი ფოთლებისა და კეიკების ნაცვლად მოგცეს ყვავილები. ასე რომ ჩემო მეგობრებო, აი ასე ორივე ბულბოსანს და სხვა ბულბოსნებსაც ასე ჩავდებ დიდ კაშპოებში და დავტოვებ გარკვეული რაოდენობის წყალს დაახლოებით აი ესე 1/3-ზე. გავკადნიერდები და რამოდენიმე რჩევას მოგცემთ და გმოძღვრავთ, ესე რომ ვთქვათ, თუ როგორ შეიძლება ჩვენი მცენარეების და განსაკუთრებით ორქიდეების დატოვება ხანგრძლივი პერიოდის მანძილზე. რჩევა ნომერი 1. მოვიპოვოთ, როგორც გინდათ, ტენიანობისა და ტემპერატურის საზომი უკაცრავად. აი ესე მოხდა, რომ ჩემს მხედველობის არეში მოხდა ეს გამზომი და
ძალიან დამეხმარა. გინდა ესეთი, გინდა მეორე ნაირი აგერაკარის. როგორიც გენებოთ, მთავარია, რომ ადეკვატურად გაზომოს ოთახში ტენიანობა და ადეკვატურად გაზომოს ოთახში ტემპერატურა. ეს დაგეხმარებათ თქვენ, რომ რაღაც დამატებითი ღონისძიებები განახორციელოთ. ანუ თუ თქვენს ოთახში ტენიანობა ისედაც კარგია, რაღაცების განთავსების გარეშე და ტემპერატურა არის ზომიერი, მაშინ გვეცოდინება, რომ მაღალი ტენიანობისა და დაბალი ტემპერატურის პირობებში საფრთხეები არის ნაკლები, მაგრამ როგორც ჩემ შემთხვევაში ესე არ არის და ძალიან გულდასაწყვეტია ხოლმე, რომ ოდესაც პტოვებ ჩემს ორქიდეებს რაღაც ხანგრძლივი პერიოდის მანძილზე და მით უმეტეს ამოქაჩული ნამკურნალები ორქიდეები ავად ფხვდებიან, ეს არის სასწაული. ამიტომ ჩემი გამოცდილებიდან რჩევა ნომერი 1. შევძლოთ და გავზომოთ ტენიანობა და ტემპერატურა ჩვენს ტროპიკულ ქვეყანაში. რჩევა ნომერი 2. ჩავსვათ ჩვენი ორქიდეები დამატებით კაშპოებში გააზრებულად. ეს რას ნიშნავს, რომ იმ შემთხვევაში თუ ტემპერატურა ჩვენ სათავსოში ოთახში დიდი არ არის, შეგვიძლიათ ჩავსვათ ყველა ორქიდეა, მაგრამ თუ მაინც მაღალი ტემპერატურის პირობებში ვართ, მაშინ ჩავსვათ ის ორქიდეები, რომლის ფესვებსაც გადახურების საფრთხე არ ემუქრება და გამოვიყენოთ უფრო დიდი კაშპოები. ანუ ჩემ შემთხვევაში ბულბოსნები მიზიან კაშპოებში, ფალენოფსისები არა. რჩევა ნომერი 3. მოახდინოთ ჰაერის დატენიანება ჩვენთვის ყველა შესაძლო ხელმისაწვდომი საშუალებით. შეიძლება თქვენ არ გქონდეთ ესეთი დამატენიანებელი, მე წელს მაქვს მხოლოდ ეს პირველად, მაგრამ მაინც არ იქნება საკმარისი, როდესაც უკვე ხანგრძლივი პერიოდით გავალ სახლიდან და პლუს ამას ვერ მოახერხებ ყვავილების მორწყვას და დანამვას. ამიტომ გარდა ამ დამატენიანებლებისა და თუ ჩვენ ეს დამატენიანებლები არ გვაქვს, ყველა შესაძლო საშუალებით ვატენიანებთ ოთახს. როგორ ვახერხებთ ამას? დადგით, რაც შეიძლება მეტი ფართოპირიანი ჭურჭელი. შეგიძლიათ დაყაროთ პემზა კერამზიტი, შეიძლება არ დაყაროთ. მთავარია, რომ მასში უნდა იყოს დიდი რაოდენობის წყალი და ასეთი ჭურჭელი უნდა იყოს საკმაო რაოდენობით და ჩვენ უნდა შეგვეძლოს, რომ გავზომოთ ტენიანობა. მაღალი ტენიანობა ამ შემთხვევაში თითად არ ავნებს, ვიდრე მაგალითად ჰარის სიმშრალე. დავდგათ ჭურჭლები და რაც მთავარია, არ დაგვაუწყდეს წყლის ჩასხმა. ანუ აქ უნდა იყოს საკმაოდ რაოდენობის წყალი, რომ იმ პერიოდის მანძილზე, ვიდრე ჩვენ არ ვიქნებით სახლში, ამოორთქლდეს და ბოლომდე არ დაიწყოს. რჩევა ნომერი 4. აუცილებლად გამოვაღოთ ფანჯარა. უმეტეს შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გვიწევს ხოლმე ხანგრძლივად ბინის დატოვება, ხურავთ ფანჯარას და ასე თითქოს და ვზრდით ჩვენი საცხოვრებელი სახლის უსაფრთხოებას, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ მცენარეებს და განსაკუთრებით ტროპიკულ მცენარეებს და განსაკუთრებით ორქიდეებს უყვართ ჰაერის კარგი ვენტილაცია. დახურული ფანჯარა, დაგუბებული ჰაერი გამოიწვევს ორქიდეების ფუჭებას და შესაბამისად, თუ მით უმეტეს ჩვენ დავდგავთ ჭურჭელს, რომ ტენიანობა აიწიოს, აი ეს დაგუბებული ცხელი ჰაერი შეიძლება გახდეს ორქიდეების ფოთლებისა და ფესვების გაფუჭების მაპროვოცირებელი. ასე რომ მოგვიწევს ფანჯარა დავტოვოთ გამოღებული ისე, რომ პლუს ამას განიავდეს ოთახი და არ შეიქმნას ორპირი. არც უჰაერობა ვარ გაჩენი ორქიდეებისათვის და არც ორპირი შექმნა. ამიტომ დავაკვირდეთ, როგორია ჩვენს ოთახში ჰაერის ნაკადები და შესაბამისად ისე გამოვაღოთ ფანჯარა, რომ კარგი ვენტილაციაც იყოს და არ იყოს შექმნილი ორპირი. რჩევა ნომერი 5. უკვე მეხუთე დამიგროვდა. ადეკვატურად მოვწყათ ჩვენი ორქიდეები წასვლის წინ. ნუ ამ შემთხვევაში ვგულისხმობ ფოთლის გასუფთავებასაც, რა კი გამოგვიწევს წასვლა, ჯობია რომ ფოთლები გავუწმინდოთ, იმიტომ რომ შესაძლებლობა ჰქონდეთ ჩვენს ფოთლებს, რომ ისუნთქონ, ვიცით რა მხელა მნიშვნელობა აქვს ორქიდეისათვის სუფთა ფოთოლს და ადეკვატურად მოვწყათ. ეს არ ნიშნავს, რომ გადავწყათ ძალიან და თუ შესაძლებლობა გვექნება, რომ დავდგათ კენჭებზე, აი ასეთ ჭურჭელზე ზემოდან, ხომ ძალიან კარგი, მაგრამ ჩემ შემთხვევაში ამ რაოდენობის ორქიდეები, ნუ არ ვიცი, რომელ ჭურჭელზე შეიძლება განვათავსოთ. ამიტომ მოვწყათ ადეკვატურად და მოვამზადოთ ჩვენი ორქიდეები
მარტო სახში დასარჩენ. ჩევა ნომერი 6. შესაძლებელია, რომ ჩვენი ორქიდეები შევიტანოთ აბაზანაში და ეს რჩევა რელევანტურია განსაკუთრებით მაშინ, თუ ჩვენ ძალიან დიდი ხნით მოგვიწევს ორქიდეების დატოვება. შევიტანოთ ჩვენი ორქიდეები აბაზანაში. ამასთან, აბაზანაში იყოს დაგუბებული წყალი, პლუს ამას ჩართული ჯობია დავტოვოთ სინათლე და ვენტილაცია. ხო მართლა? აბაზანაში დაგუბებული წყალი არნიშნავს, რომ შიგნით უნდა ჩავდგათ ორქიდეები. ეს არის აუცილებელი ტენიანობის დაჭერისათვის და პლუს ამას თუ ჩართული იქნება ვენტილაცია და სინათლე, ასე თუ ისე ტროპიკულ გარემოს შევქმნით, ხოლო ორქიდეები უნდა განვათავსოთ სადმე თაროებზე, სტელაჟებზე, სადაც ეს იქნება შესაძლებელი. და ბოლოს, მე მგონი მე7-ია და მე მგონი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რჩევა. მეგობრებო, რჩევა ნომერი 7. მხოლოდ იმ შემთხვევაში ვანდოთ ჩვენი ორქიდეების მოვლა სხვა ადამიანს, თუ დაარწმუნებულები ვართ, რომ მან იცის მოვლა. რადგან, როდესაც ვუტოვებთ ვინმეს, ხვდება როგორც წესი ზედმეტად მოვლილი, ზედმეტად მორწყული და დაჩაგრული და მოწყენილი ჩვენი მეგობრები. ეს არ არის დროებითი მოვლელის პრობლემა, ესე რომ ვთქვათ, ეს ჩვენი გამოუცდელობის ბრალია, რადგან მივანდეთ იმ ადამიანს, რომელმაც არ იცის ჩვენი მცენარეების მოვლა. ამიტომ თუ ჩვენ ვერ ვნახავთ ისეთ ადამიანს, რომელსაც ჩვენი არ ყოფნის მანძილზე შეუძლია ორქიდეების მოვლა, მაშინ დავუბრუნდეთ რჩევა ნომერი 1. ამასობაში მორჩი და მოძღვრას და შეიძლება რაღაც გამომრჩა, რადგან მეც ჯერ კიდევ სწავლის პროცესში ვარ და ყოველი ახალი ორქიდეის, განსაკუთრებით ახალი ტიპის და ახალი ჯიშის ორქიდეის შემთხვევაში ხვდები, რომ კიდევ რამდენი რამე არ მცოდნია თურმე. ასე რომ მეგობრებო, თუ რამე გამომრჩა, დამიმატეთ და თუ რამე არა ზუსტი ან არაკორექტული მოგეჩვენათ, შემისწორეთ მე თქვენგან ველი გამოხმაურებას და რა თქმა უნდა გამოიწერეთ ჩემი არხი არ დაგავიწყდეთ და ესტუმრეთ ძალიან კარგ ქართულენოვან საიტს ყვავილები ჯი. ასე რომ მეგობრებო, ერთმანეთთან საუბრით, ერთმანეთის გამოცდილების გაზიარებით და დამოწვრით, ჩვენ შეგვიძლია ეს სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.